მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. რა ახალი ცვლილებებისთვის უნდა იყოთ მზად? ნახოთ აბა, ტაროს რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის, როგორ ხედავს ტარო თქვენს ცხოვრებაში ახალ რაღაცა ცვლილებებს, ახალ რაღაც გარდამტეხ პერიოდს როგორ ხედავს? აბა, თქვენს წინაშე ოშოძენ ტარო. Და მიმდინარეობს ოშოძენ ტაროს საჯარო გაშლა. მე ვიცი, რომ თქვენ გიყვართ ოშოძენ ტარო. მეც მიყვარს. აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია ექნება თქვენთვის ოშოძენ ტაროს. რა ახალი ცვლილებებისთვის უნდა იყოთ მზად? ჯერ შევხედოთ, თქვენ წარსულზე შევეკითხები. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ვინც ახლა აირჩევს ვიდეოს, აი ამ დასათაურებით, მისთვის არის დიდი ალბათობით, ხო? მისთვის არის, მასზე რეზონირდება. კიდევ რისი თქმა შემიძლია? ხო, ტაროს გაშლის დროს ადამიანები ისმენენ და იღებენ იმ ინფორმაციას, რომელიც არის მათთან ყველაზე ახლოს. აბა ვნახოთ, რა არის ეს ინფორმაცია, რა რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. აბა შევხედოთ. მოდით ჯერ შევეხოთ თქვენს წარსულს. თქვენს წარსულს შევეხოთ, რომ მომავალიც ირწმუნოთ, ასე ვთქვათ, თუ წარსული დაემთხვევა, მომავალიც თქვენი იქნება, ხო ესეა? აბა ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ეგ რა ახალი ცვლილებებისთვის უნდა იყოთ მზად? თქვენი წარსული, როგორ ხედავს თქვენს წარსულს? 1 2 3 თქვენი წარსული ნახოთ. 1 2 3 ხო, აქშენ სიტუაცია. როცა რაღაცა სიმაღლეებისთვის მიგიღწევიათ და თქვენ არ იყავით იმ პერიოდისთვის მზად, შემზადებული. არ იყავით ასეთი მოვლენებისთვის. შეიძლება ეს იყოს თქვენთვის რაღაცა ხილში ჩავარდნა, შეიძლება ეს იყოს რაღაცა გამპარტავნება, შეიძლება ეს იყოს შეიძლება რაღაც გათავხედებაც ალბათ გარკვეულწილად, რამაც გამოიწვია წონასწორობის დარღვევა, სამყაროს კანონზომიერების დარღვევა, თქვენ დაარღვეთ ოქროს შუალედი და მიიღეთ რა? მარცხი, რა თქმა უნდა. რაღა გასაკვირია, რომ მიიღეთ მარცხი. მაგრამ ამხელა წარმატების მერე მარცხის შეგრძნება ცოტა არ იყო ძალიან ტრავმულია ადამიანისთვის, ადამიანის ფსიქიკისთვის, რამაც გამოიწვია თქვენი აი ეს ფსიქიური რაღაც დაძაბულობა, დეპრესია. დაძაბულობა, დეპრესია. მიგიღწევიათ რაღაცა სიმაღლეებისთვის, მაგრამ რაღაცა პრობლემები დაგხვდათ იქ და აღმოჩნდით რაღაცა უფსკრულის წინაშე. ყველაფერი კარგად იქნება. უბრალოდ რაღაც გამოსავალს იყო პერიოდი, როცა გამოსავალი ვერ დაინახეთ და აბა ვნახოთ ადამიანების ჩარევა ამ დროს, ადამიანების გვერდში დადგომა. შეიძლება ისიც რა ორი ადამიანი ჩანს აქ, ორი ადამიანი, რომლებიც აკონტროლებდნენ თქვენს ნაბიჯებს. წარსულზე ვსაუბრობ. წარსულზე ვსაუბრობ, იმიტომ რომ ირწმუნოთ შემდეგ მომავალიც. ვიზედაც რეზონირდება წარსული, იმისთვის იქნება მომავალიც. ნახოთ ახლა, აი ამ წარსულში თქვენ ვიღაცა გაგვირდებოდათ, ორი ადამიანი, ორი. აბა ნახოთ. ძალიან ჯიუტი ხასიათის ბრძანდებით. ძალიან ჯიუტი, რაღაცა ისეთი საკუთარ თავში დარწმუნებული ყავთ, რომ არაფერი არ გეშლებოდათ. არადა მოხდა ისე, რომ შეგეშალათ. და ეს იყო ერთგვარი განსაცდელი თქვენთვის, სამყაროს მიერ გაკვეთილი, ეს აუცილებელი იყო თქვენთვის. სამყაროს ყვარები ხართ თქვენ ძალიან. ვინაიდან აი ასეთი განსაცდელი მოგივლინათ. ეს განსაცდელი მოგივლინეთ, იმიტომ რომ თქვენს სულის განვითარებაზე ზრუნავს სამყარო. თქვენ რაღაცა დაგანახათ აი ამ განსაცდელით, აი ამ გაკვეთილით.
ნახოთ აბა რა დაინახეთ თუ დაინახეთ რამე. კი ბატონო, აი გამოცდილების მიღება და თქვენ მიიღეთ კიდევაც გამოცდილება. მართალია ძალიან ძალიან ისეთი ენერგეტიკა, ენერგიები, ენერგიებით დამუხტული გამოცდილება და სხვადასხვა საკმაოდ მძიმე, დამაფიქრებელი. მძიმე და დამაფიქრებელი. ამის მერე ახლა რა ხდება? ამის მერე ხდება უკვე რაღაც თავის დაღწევა თითქოს ამ ძიმძიმეებიდან. უფრო მეტად დაჯგვიანებული, უფრო მეტად დაბრძენებული ჩანხართ და ხელახლა შლით ფთებს, ასე ვთქვათ. კი ბატონო, აქ ჩანს რაინდი, ჰაერის რაინდი, ნდობა. ნდობა ენდობით საკუთარ თავს მხოლოდ. ახლა რაც შეეხება ნდობას, თქვენ სხვებს ვეღარ ენდობით, უკვე გარდა საკუთარი თავისა. აბა შევხედოთ, ნახოთ. აი აქ არის სიტუაცია, როცა თქვენ ნაბიჯებს დგანთ უკვე დამოუკიდებლად, არავის დახმარების გარეშე, არავის არენდობით. დამოუკიდებლად და ენდობით მხოლოდ რას იცით, შინაგან ინტუიცია, შინაგან ცოდნა, შინაგან გამოცდილებას, აი გამოცდილებას რაც მიიღეთ. სხვადასხვა ინტუიციაც შეგძინათ ამ გამოცდილებმა, გამოცდილებამ, ძლიერი ინტუიცია. თქვენ ენდობით, ასე ვთქვათ, ზურგის ქარს, რომელსაც შეგიძლიათ ენდოთ თავისუფლად და ის ნამდვილად გაგეყვანთ სამშვიდობოს. აბა ნახოთ. აი ნახეთ. ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, ახალი ფურცლიდან დაწყება. რა კარგია. ახალი ფურცლიდან დაწყება. თქვენ შეგიძლიათ, რომ აი თქვენი გონივრული, აი ამ ძვირფასი გამოცდილების საფუძველზე თქვენ გადადგათ, უკვე შეგიძლიათ ეს და დარწმუნებული იყავით ამაში, რომ არ შეგეშლებათ არაფერი. იმდენად დიდი წარე გამოცდილება გაქვთ მიღებული. არ შეგეშლებათ არაფერი, აქ ჩანს არაფერი და ამავე დროს ყველაფერი. ყველაფერი მოიაზრება ამაში. თქვენ გამოდიხართ აი ამ ფსიქოლოგიური დაძაბულობიდან, გადაღლიდან თუ აი რაღაც აი ამ სტრესიდან, სტრესული მდგომარეობიდან და ხანდახან თუ გაგახსენდებათ ხოლმე. აი ნახეთ, აქ პერსპექტივა ჩანს თქვენი ზევით, აიხედეთ. ზევით აიხედეთ, აი ნახეთ, როგორი მშვიდობიანი უღრუბლო ჩანს, ხედავთ? გვირილები. გვირილები, ეს არის ბედნიერება მომავალში, ბედნიერება, რომელიც მოდის თქვენკენ. და თქვენ ამ ყველაფერს უღურებთ, როგორ იცით, როგორც აი კულისებში როზის, კულისებში კი არა, პარტერში როზის ადამიანი და რო უღურებს სპექტაკლს, რომელიც მიმდინარეობს. თქვენ ასე დაიწყებთ კი არა და ასე გადახედავთ თქვენს წარსულს აი ამ გადასახედიდან და იცით, როგორ მოგეჩვენებათ? მტკივნეულად უკვე აღარ, უბრალოდ შეხედავთ, როგორც ძალიან ძვირფას გაკვეთილს, ძვირფას განსაცდელს, ძვირფას სამყაროს აი ამ გაკვეთილს, რომელიც თქვენ გამოგადგათ და გამოგადგებათ სამომავლოდ. აი ნახეთ, თქვენ ერთობით ამ თქვენი წარსულის მოგონებებით, იმიტომ რომ ყველაფერს გადარჩით, მიუხედავად ამ სიმძიმეებისა, გადარჩით. ჭაობში იყავით ჩაძირული და ამოხვედით, იხრჩობოდით და ამოხვედით, მატარებელმა გადაიარათ და გადარჩით და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს გადატანითი მნიშვნელობით ვამბობ, მე საუბარი მაქვს ცხოვრებისეულ სიმძიმეებზე, რომელიც თქვენ გადავახეთ. აბა ახლა ვნახოთ მომავალზე. მომავალზე, ესე იგი, ვისაც ენიშნა აი ეს მომავალიც იქნება მისი. მომავალი, რა ახალი ცვლილებებისთვის უნდა იყოთ მზად? საუბრობ და მხედველობაში მაქვს მხოლოდ კარგი ცვლილებები, მხოლოდ ბედნიერი ცვლილებები. სხვანაირად ჩვენთვის არ არსებობს, ხო ესეა? მხოლოდ კარგი, მხოლოდ ბედნიერი, მხოლოდ პოზიტივი და მხოლოდ სიხარული და ბედნიერება. რა ახალი კარგი ცვლილებებისთვის უნდა იყოთ მზად? თქვენ იმსახურებთ. კი ბატონო, მართალია ეს ცვლილებები დღეს დახვალ არ დგება და არ დადგება. რამდენადაც თქვენ კიდევ კარგად უნდა იგემოთ აი ის შეცდომები, რომელიც თქვენ დაგიშვიათ წარსულში.
მართალია ყველაფერს აცნობიერებთ, გადაფასებებს ახდენთ, მაგრამ ასე არ ხდება, ჩემო კარგო. თქვენ რაღაცა ნავიჯები გადაგიდგიათ, რომელიც სამყაროს არ მოეწონა. კი ბატონო, მადლობა უნდა თქვათ იმისათვის, რომ გადარჩით, მაგრამ მარტო ეს არ არის საკმარისი. სამყარომ უნდა ჩათვალოს საჭიროდ, რომ თქვენ იმსახურებთ კარგს. კი ბატონო, ეს ყველაფერი მიდის ყველაფერი კარგისკენ, მაგრამ კუსნაბიჯით ნელა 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 ვითარდება წინ რაღაცა ისეთი კარგი მომავლის იმედი. შენელებულია, შენელებული. ხო, თქვენ გულნატკენი ხართ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი სტრესის გარეშე არ ჩაივლიდა და იმყოფებით ოცნებაში. მოდით, ოცნებიდან რომ გამოვიდეთ და ოცნება რომ გადავაქციოთ ვიზუალიზაციათ, უკეთესი არ იქნება? ვიზუალიზაციაზე მაქვს მე ვიდეოები ჩაწერილი. ბოლო კადრის ტაქტიკა, ასეთი ხერხი, ასე ვთქვათ, ბოლო კადრის ხერხი. ჩაიფიქრეთ თქვენი განზრახვა, რაც გინდათ, რასაც გინდათ რომ მიაღწიოთ და უნდა ფიქრობდეთ არა იმ გზაზე, რა გზითაც უნდა მიხვიდეთ იქამდე, არამედ იმ ბოლო კადრზე, რომელიც არის უკვე მიღწეული, დასრულებული თქვენს მიერ, რომელიც უკვე წარმოგიდგენიათ, რომლისვისაც იღწვით, რომლისვისაც მიდიხართ აი ამ გზაზე. გესმით? თქვენი მიზანი ხომ არის, ხო, აი ჩანაფიქრი რაც არის, აი იმ ჩანაფიქრის კადრი უნდა შექმნათ თქვენს გონებაში და უნდა ატრიალოთ აი ეს კადრი თქვენს გონებაში და არ უნდა ფიქრობდეთ იმ გზაზე, იმ რთულ გზაზე, რომელიც მიდის აი ამ თქვენ ბოლო კადრამდე. რაც უფრო არი ფიქრებთ აი ამ გზაზე, მით უფრო მალე მოვა ეს ბოლო კადრი თქვენთან, იცით? რაც უფრო დაიძაბებით ამ გზაზე ფიქრით, მით უფრო გაგრძელდება ეს გზა, მით უფრო დაგვიანდება ამ ბოლო კადრის მოახლოვების. ეს ძალიან ისეთი ბუნებრივი პრინციპია, ძალიან ბუნებრივი რაღაცაა ეს და არის საკმაოდ აპროპირებული. დაძაბულობა ქმნის ბარიერს, ყოველგვარი ნერვიულობა ქმნის ბარიერს. დაიძაბებით მიზნის მიღწევისთვის, უფრო ნელა მოვა ის მიზანი. ლაითად შეხედავთ, დინებას მიყვებით, უფრო მოგიახლოვდებათ. აი რაღაც აი ესეა. მოდი ვნახოთ ახლა ბოლო კადრის ჩაფიქრებული სიტუაციის მოახლოება. როგორ ხედავს? ჩაფიქრებული სიტუაციის მოახლოებას როგორ ხედავს და დაასრულოთ ეს ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. ყველაფერს აცნობიერებთ ძალიან კარგად უმაღლეს დონეზე და თქვენ ხართ მართლაც პარტერში მჯდომი მაყურებელი, რომელიც უყურებს ყველაფერს. ადამიანი უყურებდეს თავის ცხოვრებას თვითონ, იმ პერსონაჟებს, ვინც არიან მის ირგვლივ. შეხედეთ ყველაფერს შორიდან, ამას ყველაფერს უფრო სხვანაირად დაინახავთ. თქვენ როლში ვერ ხედავთ აი თქვენს ირგვლივ ადამიანები, რასაც აკეთებენ, რასაც ფიქრობთ, მაგრამ თუ გადგებით და შორიდან დაიწყებთ ვიზუალიზაციის პრინციპით, თქვენ და ისინი ყველაფერს ისეთი ნათელი მოეფინება, ყველაფერს კარგად დაინახავთ, ვინ რა როლს თამაშობს. ვნახოთ ახლა რა ახალი ცვლილებებისთვის უნდა იყოთ გზად. არის საუბარი კიდევ რაღაცა ტვირთზე, ტვირთი რომელიც აგებული გაქვთ კისერზე, ექვსიანი. აი ამ ტვირთისგან უნდა განთავისუფლდეთ, ტვირთი რომელიც არის სიმძიმე. ექვსიანის ხრუბლები ამოვიდა. და ეს ტვირთი იმდენად მძიმეა, რომ თქვენ იძულებული ხდებით რაღაც ძალიან ისეთი მიამიტი, ძალიან არაჭკვიანური ნაბიჯი გადადგათ, იცით? იმისათვის, რომ ეს ტვირთი მოიშოროთ კისრიდან, ეს ტვირთი მოიშოროთ ცხოვრებიდან. და ვნახოთ, აი ეს გიშლით ხელს თქვენ, ეს გიშლით ხელს თქვენ, რომ რაღაცა ბედნიერი მომავალი მოვიდეს თქვენთან. კი ბატონო, ის ცალკეა წარსულში რაც მოხდა, მაგრამ მე ვსაუბრობ ეხლა რაც ხდება. ესე იგი, უბედურება მარტო არ მოდისო,
აი ამაზეა ნათქვამი. ერთი უბედურება დამთავრდა, რაღაც მეორეში გადახვედით ახლა. Ну, უბედურება არ მინდა ამას დავარქვა. Модით, ერთი ნეგატიური სიტუაცია დამთავრდა და მეორე ნეგატიურ სიტუაციაში იმყოფებით ახლა. თქვენი მომავალი, მე მგონი უკვე ამდენი რამის მერე უკვე იმსახურებ თქვენ ბედნიერებას. თქვენი პოზიტიური ენერგიები, რომელიც მოდის მომავლიდან, შეხედეთ როგორი წარმატება მოდის თქვენთვის, გაწონასწორებულობა, ჰარმონიზაცია სამყაროსთან. მაგრამ ოცნებას უნდა დაეხსნათ, ოცნება არ გვარგებს, არ გვინდა ოცნება, ხო? აქვე ჩანს ჩვენთვის აუცილებელი ბიოველის და ჩვენი სულის წამალი, რისიც არ უნდა შეგეშინდეთ, კოშკი. კოშკი, რომელიც ასუფთავებს შესანიშნავად კარმას, ენერგეტიკულ არხებს, ენერგეტიკულ მერიდიანებს. სხვანაირად ამის გარეშე არ გამოვა უბრალოდ არც წარმატება, არც ფინანსური წარმატება, არც პირადული წარმატება. უნდა გასუფთავდეს ბიოველი, უნდა გასუფთავდეს ენერგეტიკული არხები და აი მხოლოდ შემდეგ გექნებათ აი წვდომა იმ ბედნიერებაზე, რასაც სამყარო გიგზავნით. ვდომა სამყაროს მადლზე, ნახოთ მომავალში. კი ბატონო, როგორც იქნა, მოვიდა, მაგრამ რა მოვიდა, რა არკანი და ამოვიდა მეორე. მესამე. ნახეთ ახლა რა ხდება. ამას შეხედეთ. Ну, პრინციპში ითვენთ, სხვა რა გზა გაქვთ, მაგრამ მოთფინებით თქვენ მიაღწევთ დიდ ბედნიერებას. ქალებში, ვისაც უნდა დაოჯახება, ვისაც უნდა შვილი, გეყოლებათ ოჯახით და შვილიც. მამაკაცებში, ვისაც უნდა რაღაცა ბედნიერი ცვლილებები, გექნებათ ეს ცვლილებები. ჩანს აი აქ ძალიან დიდი სიხარული, სილაღე. ეს არის ცეცხლის პაჟი და აქ ჩანს, მე მგონი ხედავთ თქვენ ახლა, მადლი მოდის სამყაროდან თქვენზე. დამსახურებული მადლი. სამყარო თქვენ გთვლით საჭიროდ. თქვენ გთვლით იმ ადამიანად, ვინც უნდა მიიღოს აი ეს მადლი ყოველივე ამის მერე. და ეს მადლიც ის მერე გადმოდის აი ამის მერე. კოშკი. განცდებით და ნუ სამწუხაროდ ჭირდება განცდები ამ ყველაფერს, რომ გასუფთავდეს, ესეთი მექანიზმია სამყაროში. განცდები, ავადმყოფობა, დარდი, აი ეს ყველაფერი ასუფთავებს ბიოველს. მხოლოდ ამის მერე სუფთავდება ენერგეტიკული არხები, მერიდიანები, იხსნება არხები ფინანსური კეთილდღეობისთვის, პირადული კეთილდღეობისთვის. ასე რომ შემოკარგებულ არ შეგეშინდეთ განსაცდელის. Ну, გააჩნია განსაცდელსაც. ილოცეთ თქვენი ახლობლებისთვის, რომ იყვნენ ჯამთელად, კარგად. ჯამთელად, კარგად, თორემ დანარჩენი განსაცდელი არ არსებობს, ისეთი მძიმე იყოს, რომ თქვენ ვერ გაგიჭirdეთ მისი გამკლავება. მოკლედ, აი ეს შეგიძლიათ აი ეს ორი არკანი დაასკრინოთ თქვენი ბედნიერების ორი არკანი. რა ახალი ცვლილებებისთვის უნდა იყოთ მზად? აი ეს არის. ახალი ცვლილებები, რომელიც გიახლოვდებათ თქვენ. მომავლისთვის. დაასკრინეთ, შეინახეთ ეს ორი არკანი. როგორც გზანკვლევი თქვენთვის. როგორც გზანკვლევი თქვენთვის. დიდი მადლობა რომ მიყურეთ. დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენთვის საუბრობდი მე, ტაროს არხის ადმინი, ტაროლოგი. თქვენთვის გაიშალა ოშო ძენ ტარო თემაზე: რა ახალი ცვლილებებისთვის უნდა იყოთ მზად? გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ. დაალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლით სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით წამყვანი. თქვენვე ესაუბრებით ტაროს. მე მხოლოდ იქნები ინფორმაციის მომწოდებელი. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგვჭირდეთ აი ასეთი ინფორმაციები და რომ აღარ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული. ხანდახან იმართება ჩვენს არხზე პირდაპირი ჩართვა და იმ პირდაპირ ჩართვაშიც მიიღებდით მონაწილეობას თუ გამოიწერთ ტაროს არხს. დიდი მადლობა ჩემო კარგებო.
რომ მისმენდით, რომ იყურებდით, რომ იწერთ ტაროს არხს და რომ გაქვთ გამოწერილი ტაროს არხი. ვინც ალაიქებს ვიდეოს, მათაც დიდი მადლობა. მინდა გისურვოთ წარმატება, ჯანმრთელობა, ბედნიერება და ღვთის ფარველობა. მომავალში შეხვედრამდე.